წევრი. ბაღდათის მუნიციპალიტეტში საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ხილის გადამამუშავებელი საწარმო შეფასე აგროლეინი დაათვალიერა და კომპანიის კუთვნილ 6 ჰექტარზე გაშენებული მოცვის ბაღში მოსავლის კრეფის პროცესს დაესწრო. კომპანიაში ლურჯი მოცვისა და ჟოლოს გადამუშავება ხდება. კომპანია წლიურად 12 ტონა გაყენულ ჟოლოს და 56 ტონა გაყენულ მოცვს აწარმოებს. პროდუქცია იყიდება როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე გადის ექსპორტზე. საწარმოს 31 ადამიანი დასახლებული 2016 წელს აშენდა. კომპანია სასოფლო სამეურნეო პროდუქციის გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროგრამის ბენეფიციარი. ლურჯი მოცვი არის დღეს მსოფლიოში ძალიან მოთხოვნადი საექსპორტო პოტენციალის მქონე კულტურა, რომელიც პოპულარული ხდება დღითი დღე და საქართველოშიც შენდება პროფესიული ბაღები და ეს კომპანია ახდენს ზუსტად ლურჯი მოცვის გადამუშავებას. დღეს საწარმოს სიმძლავრე არის დაახლოებით 350 ტონა ნედლი ლურჯი მოცვის გადამუშავება სეზონში, რაც ევროპული მასშტაბითაც კი საშუალო საწარმოს ზონას ზომას ნიშნავს.